Blitz-ის ეტაპს წარმოგიდგენ საქართველოს ბანკის სტუდენტური ბარეთი. ხართო არა მზად რომ ახლა შენ ითამაშო ლაზარი. რადო? დავიწყოთ Blitz-ი ლაზარისთან. დავიწყოთ. სადაური ავტორია უილიამ ფოლკნერი? ამერიკელი. სწორია, ვინ დაწერა ბაკულას ღორები? შემდეგ. კლდიაშვილმა, რომელ საუკუნეში გამოიცა პრაღის სასაფლაო? მე-19. 21-ე, რაგვარია სამხრეთულის პილოს ავტორი არჩილი? ქარჩხაძე. ქიქოძე, რომელი წელის პერსონაჟი აივენჰო? შემდეგ. უოლტერ სკოტის თურტაველთან მინარიან ერთმანეთისთვის ვარსკენი და შუშანიკი? მე-12. სწორია, რამდენ მუშკეტერს ხვდები ძიმას წიგნის? სწორია, დონდარ დუმბაძის მეუხედავ? მზეს. სწორია, რომელი წელის პერსონაჟია ვოლანდი? ნამუკოვი. ბულგაკოვის სადაურ ზღაპრებს ხვდები ტურაშვილის წიგნის სათაურში? შემდეგი. ამერიკულ რაგვარია პინგვინთა კუნძულის ავტორი ანატოლი? შემდეგი. ფრანსი ყაზბეგთა რაქვია ხევისბერი გოჩაშვილს? ონისე. სწორია, რომელი წელის პერსონაჟია რედ ბატლერი? შემდეგი. მიჩელის დოჩანშვილთა რაქვია ამბოხებულთა ქალაქს? კანონდოს. სწორია, კომიქსების რომელი კომპანიის გმირია ვენომი? მარველი. სწორია, რის ჯარისკაცი ანდერსენი? ალის. სწორია, სადაური ავტორია ანა გავალდა? შემდეგი. ფრანგი, რომელ საუკუნეში გამოიცა მოსკოვია და? შემდეგი. მე-20, რომელი წელის ნამდვილი სახელია ჩარლზ დოჩსონი? შემდეგი. ლუის კეროლის, ჯორჯ ორუელის ცხოველების? ფერმა. სწორია. დრო ამოიწურა და ლაზარემ დააგროვა 10 სწორი პასუხი.